დილამშვიდობისა ყველას მეგობრებო, მოგესალმებით, როგორ ხართ? თქვენ ხედავთ აქ მსოფლიო ამების ახალ პოსტს. ეს არის ისრაელის მედიისგან განცხადებული პოსტი, რომ უახლოეს საათებში ირანი სასტიკად დაიბომბება. მოგიწოდებთ ამერიკისა და ისრაელის მოქალაქეებს დატოვეთ დროულად ირანი. დამატებით ინფორმაციისთვის გაწევრიანდით მსოფლიო ამბების ტელეგრამ არხზე გვეუბნება და მეგობრებო, ამასობაში მეც გთხოვთ, რომ გაწევრიანდეთ ჩემთან. დამემატოთ და გააზიაროთ ჩემი ვიდეოები, რამე თუ ჩემგან გაზიარებული ვიდეოები იბლოკება, იშლება კომენტარები, არ ვიცი ვინ შლის, რას აკეთებს, როგორ ჩანს სისტემას ძალიან მოვედი თვალებში და მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ თუ გააზიარებთ თქვენს პოსტზე და ვიდეო დაიბლოკება, გაუზიარეთ ჩემი ვიდეოები, თქვენს საყვარელ ადამიანებს, იმ ადამიანებს, ვისაც აზროვნება შეუძლია და ვინც გიყვართ, ვინც გინდათ რომ გადარჩეს, ვისი სულიც გინდათ რომ გადარჩეს და ფიზიკურად თუ სულიერად თუ მენტალურად მათი სიკეთე გსურთ, ასე რომ შეგიძლიათ გააზიაროთ ჩემი ვიდეოები ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე. მიუხედავად იმისა, რომ სისტემა სერიოზულ წინააღმდეგობას მიწევს და როგორც იცით, სისტემა არ ებრძვის დებილებს, სისტემა ებრძვის გონიერ ხალხს. როგორც აი აქ ვხედავთ ჩვენ, რაც ირანში ხდება, მეგობრებო, ირანში ხდება ის, რომ სრულიად თავისუფალი სიტყვის გაუქმება სრულიად ცოცხალი ადამიანის ცოცხლად დასამარება სურთ და როდესაც ადამიანი გამოვიდა მწყობრიდან და როდესაც ადამიანმა ვეღარ გაუძლო ამხელა ზეწოლას, ამხელა შეზღუდვებს, ამხელა შებოჭოებს, ამხელა უსამართლობებს, აი უკვე ხედავთ რაც ხდება, გამოვიდნენ ისინი, დაიწყეს ყვირილი. მიუხედავად იმისა, რომ ირანი ოდითგანვე იყო ჩვენი დამპყრობელი, ჩვენი მტერი, ჩვენი ტანჯველი, ჩვენი ამაოხრებელი, მიუხედავად ამისა, ქართველი ხალხი მას მხარში დაუდგა. ასევე საქართველოშიც ხდება ირანელი ხალხის მიერ ორგანიზებული დემონსტრაციები ირანის სახელმწიფოს წინააღმდეგ და რასაც მივესალმები, რამე თუ თავისუფალი სიტყვა, როგორც ქრისტე ამბობს, მხოლოდ რჩეულერს არ ეკუთვნის, ის ყველასია. თავისუფალი სიტყვა, მეგობრებო, არის სრულიად კაცობრიობის, ეს იქნება ირანელი, აფხაზი, ქართველი, ოსი, რუსი, უკრაინელი, ებრაელი თუ ასე შემდეგ. ამ თავისუფალ სიტყვაში თუ ყველა ერთიანდება, ეს არის ადამიანი, რომელიც გამოფხიზლდა. თქვენ ხედავთ სისტემის დაჯოქვას, დაჯოქვა ის არის, რომ ისრაელი და ამერიკა თითქოს და ერთობლივი ძალებით ირანის წინააღმდეგ სიტყვით გამოდიან, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის სრული დიდი თამაში, სადაც უბრალო ხალხი ეწირება, თავისუფალ სიტყვასაც და სისტემის ჩამონგრევას უბრალო ხალხი ეწირება. ეს არის კუდის მონგრევა იმ ბოროტის სისტემის მიერ, რომელიც სისტემაც 48,000 წელი შემიძლია ვთქვა, არსებობდა. შემდეგ, როდესაც 2000 წლის წინ ქრისტე მოვიდა და ეს სისტემა სრულიად ამხილა, ამ ხელის შემდეგ 2000 წელი გავიდა და ქრისტეს სიტყვის ამებრა, რომ ქვაზე არ უნდა დარჩეს, აი ეს სიტყვის ასრულება დაიწყო, მეგობრებო. ეხლა ბოროტმა ძალამ იცის, რომ მას არანაირი მეტი ძალა აღარ დარჩენია, დრო მისი ამოიწურა და ახლა ის კუდს იქნევს, მეგობრებო, ვისაც მას წაიყოლებს სრულიად განადგურება სურს ამ დედამიწის, რომელიც შექმნილია ქრისტეს მამის და ქრისტეს დედის მიერ, ანუ ქრისტეს სულიერი მამის და სულიერი დედის მიერ, ზეციური მამისა და ზეციური დედის მიერ და ამის დანგრევის მცდელობაში იახვე გამწარებული იბრძვის, რომ ყველაფერი რაც ეგონა, რომ მხოლოდ მისი შექმნილია დააქციოს. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ის ადამიანები, რომლებიც ქრისტეში გინდ არაქრისტიანები, ქრისტიანულად და ქრისტიანული წესით ცხოვრობდნენ, ქრისტეში გადარჩებიან, მეგობრებო, და გილოცავთ ყველას, ეს არის სრული დასასრული სისტემის. ამ სისტემაში ყველა ის, ვინც ვერ ერგებოდა ახალ ერას, გავა
და დადგება ახალი ერა. ბოროტის სისტემები სრულიად განადგურდება და უკვე ნადგურდება, აგერ თქვენ ხედავთ, ბოროტის სისტემა თავის თავს თვითონვე ანადგურებს, როგორც ეს არივანის ისტორიაში წერია, ცეცხლი თავის თავს თვითონ გაანადგურებს და იმდენად გაწმინდავს ყველაფერს, რომ დარჩებიან მხოლოდ განწყენდილი ხალხი. ახლა კი გილოცავთ მეგობრებო ახალი წლის დადგომას, ბოროტის სისტემა უკვე ჩამოიშალა, ჩვენ ვხედავთ მხოლოდ და მხოლოდ ამის ბოლო ეტაპს, ამ ჭირის ბოლო ეტაპს და 2026 წელი არის ძალიან დიდი სასწაულების წელი, დიდი შეხლა შემოხლის, ეხლა მოხდება გადადნობა. ამიტომ გირჩევთ მეგობრებო ყველა იმ ადამიანს, ვინც გიყვართ, ვინც გინდათ რომ გადარჩეთ სულიერად, გაუზიარეთ ჩემი ვიდეოები YouTube გვერდზე Liquid Dogma თამარის ლაივი 1200 ვიდეომდე მაქვს ჩაწერილი, რომლის მიხედვითაც სულიერი ახალი ერის გაღვიძება იწყება. ეს არ არის ახალი, ყველაფერი ახალი ძველია. მე არაფერს ვამბობ გარდა იმისა, რაც უკვე ქრისტემ გვითხრა, გვეუბნება და გვეტყვის. და ასე რომ მეგობრებო, თუ გინდათ რომ ქრისტეს სიტყვის ამებრ თქვენ გადაარჩინოთ თქვენი ხალხი, ის რასაც დღემდე გვიმალავდნენ ქრისტეს სიტყვებს ჩემი პირიდან გაჟღერდა და არა მხოლოდ ჩემი პირიდან მეგობრებო, ყველა იმ ადამიანის პირიდან, რომელიც გონს მოვიდა, რომელმაც ქრისტე ჭეშმარიტად გაიცნო, რომელმაც ქრისტე გნოზისით გაიცნო, თავისი გამოცდილებებით გაიცნო, თავისი შინაგანით გაიცნო, შიგნით ჩავიდა, თავის თავში იმოგზაურა და ასე გამოიტანა ქრისტეს სიტყვა. მეგობრებო, მე გირჩევთ ყველა იმ ადამიანს, რომელიც დამოკიდებული იყო სხვის აზრზე, გაუზიაროთ ეს ვიდეოები, რადგან თავისი აზრი აღმოაჩინოს და გაიცნოს თავისი შინაგანი, რამე თუ ადამიანი თავის შინაგანს არ იცნობს, შინაგანს ვერ იცნობს და ჯერ არ იცნობს, მას ძალიან გაუჭირდება ახალ ერაში გადასვლა და ახალ ერაში არ გადაიყვანენ იმ ხალხს, ვისაც არ სურს გამოფხიზლება. ასე რომ მეგობრებო, გილოცავთ ყველა საინტერესო ერის და არა მხოლოდ ერის დასაწყის, არამედ ახალი წელთაღრიცხვის დასაწყის 2026 კაცობრიობის ისტორიაში ახალი წელთაღრიცხვის დასაწყისით მოიხსენიება მომავალში. მადლობა ყველას მოსმენისათვის. ახლა კი გადააზიარეთ ვიდეო და მოიცონეთ მეგობრებო, დააკომენტარეთ და ეცადეთ რომ ყველა ის ადამიანი, ვინც შეგებრძოლებათ, ვინც გეტყვით რომ აი ამ გოგოს როგორ უსმენ, აუხსნათ თუ რატო უსმენთ სიტყვის ამებრამე თუ არ გექნებათ სიტყვის უნარი, გამოთქმის უნარი, ასევე ვერ გადახვალთ ახალი ერის დასაწყისის პირველ ეტაპებზე მეგობრებო, ძალიან გთხოვთ გაავარჯიშეთ თქვენი ენა, რამე თუ ღმერთმა მოგცათ ეს ენა ამინით ისაუბრებთ ყველა ის ადამიანი, ვინც ქრისტეს ძუალია. კარგად იყავით მეგობრებო.